თბილისში ნატოს საქართველოს არსებითი პაკეტის სინქრონიზაციის სამდღიანი სამუშაო შეხვედრა რაც მიმდინარეობს სემინარი ნატოსა და საქართველოს მიერ ერთობლივად დაიგეგმა და ხორციელდება. მისი ორგანიზებაში ასევე ჩართულია ბულგარეთის საელჩო, რომელიც ამ ეტაპზე საქართველოში ნატოს საკონტაქტო საელჩოა. სემინარი თავდაცვის მინისტრის პირველმა მოადგილემ ლელა ჩიქოვანმა ბულგარეთის საელჩმა საქართველოში და ნატო შტაბის წარმომადგენელმა გახსნეს. ამგვარი სამუშაო შეხვედრა საქართველოში პირველად იმართება. ის მიზნად ახალ სტრატეგიულ მიმართულებაზე საერთო მიდგომის მიღწევას, საერთაშორისო მხარდაჭერის კონსოლიდაციას, დუბლირებული ძალისხმევის თავიდანაცილებას, იმ მიმართულებების განსაზღვრას იგულისხმობს, რომლებიც დამატებით მხარდაჭერას საჭიროებენ და რესურსების გაუმჯობესებული მენეჯმენტის უზრუნველყოფას ისახავს. ღონისძიების ძირითადი დანიშნულება, ამოცანა და მიზანი არის ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში და ასევე ონმხრივი თანამშრომლობის ფორმატით არსებული მოზიდული მხარდაჭერის რესურსების აკუმულირება და სინქრონიზაცია. მორგება საქართველოს შეიარაღებული ძალების საჭიროებებზე, ფოკუსირება ძირითად პრიორიტეტებზე.